მუსიკის საერთაშორისო საზაფხულო აკადემია მეორე სეზონისთვის ემზადება. პროექტის ფარგლებში 23 მაისიდან მასტერკლასები, ლექცია კონცერტები და კამერული ანსამბლისთვის სპეციალური გაკვეთილები ჩატარდება. 18-დან 23 წლამდე პროექტში ჩართვის მსურველებმა რეგისტრაცია უკვე გაიარეს. ისინი ცნობილი მუსიკოსებისგან მასტერკლასებს, ინდივიდუალურ გაკვეთილებსა და ლექციებს 9 დღის განმავლობაში მოისმენენ. აქტივობა 31 მაისს გალა კონცერტით დასრულდება. საზაფხულო აკადემიის მიზანს კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია წარმოადგენს. ასევე ნიჭერი ახალგაზრდა დამწყები მუსიკოსების ხელშეწყობას და პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლებას ითვალისწინებს. აკადემია საქართველოს ახალგაზრდა მუსიკოსთა საერთაშორისო ასოციაციამ დააარსა, მას შორენაც ინცაბაძე ხელმძღვანელობს. გაზრდა ახალგაზრდა ნიჭიერ ბავშვებში მე ის რომ იმედი არ დაკარგონ ჩვენ საქართველოში მოღვაწეობის ამ დარგში და რა თქმა უნდა, თვალსაჩინოების გაღრმავება. აჭარის მთავრობის პრიორიტეტია, რომ ბათუმი და აჭარა იქცეს არამხოლოდ კულტურის ცენტრად, არამედ კულტურის საგანმანათლებლო ცენტრად. და მსგავსი პროექტები, კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯია ამ მიმართულებით